არავისზე მეტი არ გეგონა შენი. ხო, არავისზე მეტი. ჩვენ არავინ არა ვართ, არაფერი არა ვართ, არავინ არავისზე მეტი არ ვართ, ერთნი ვართ ამ სამყაროში. ერთნი ვართ, ერთი ღმერთის შვილები ვართ. ღმერთი არ განგვყოფს ჩვენ ერთმანეთისგან. ჩვენი პრივილეგიების, თანამდებობის, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამ ყველაფრის გამო არ გაგვყოფს ღმერთი ჩვენ. ერთი ვართ. და ამიტომ არასდროს არ უნდა გეგონოს ვინმეზე მეტი საკუთარი თავი. არასდროს. და აი მაშინ დაიბადება მოშურნეობა და არა შური. და შური იბადება მაშინ, როცა შენ ვიღაცაზე მეტი გგონია შენი თავი და გეწყინა. გეწყინა, რომ იმან კარგი სახლი იყიდა, წარმატებას მიაღწია. უფრო მეტსაც ვიტყვი. ადამიანებს წყინთ ის, რომ ხალხს უყვარხარ. ხო, რა ეგეც აი ვიღაცას რომ უყვარხარ, ეს ადამიანს აღიზიანებს. გაშავებს. აი წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება, აი ვერ ხვდები უბრალოდ. აი უყვარვარ, ხო? რა არის ამაში, ანუ ამაში რა არის ცუდი, რომ უყვარვარ? მაგრამ შენ გაღიზიანებს რომ მე უყვარვარ. იმიტომ რომ შენში შურია, შენ გინდა დადგე იმ ადგილას. კი ბატონო, დადექი. ხო, და იმსახურება. არა, დადექ, აი ნახე როგორ იქცევა მოშურნე, დადექი. გიტყვი ჩემ. დადექი. იყავ.